გამარჯობათ. დღეს წავიკითხეთ, როგორ შეისმინა ღმერთმა მოსესა და არონის ლოცვა და შეიწყალა ცოდვილები, რომლებაც თავადას გადაწყვიტეს ცოდვასთან განშორება. 33 სამუნის მე-16 მუქში 100 წელია. უფლის თვალები მიპყრობილია წმინდანებისკენ და მისი ყურები მათი ლოცვისკენ. თუ უფალი მოსესა და არონს უსმენდა, რაოდენ უფრო წმინდა იესო ქრისტე, რომელმაც ილოცა ჩვენთვის და გადაგვარჩინა სამუდამო სიკვდილისაგან. ჩვენთვის, ვინც მისიანები ვართ, ვისაც გვიყავს ღვთის სიტყვა და მისი მადლით ვსულთმულობთ. მას მიუძღვნათ იესო ქრისტეს ქებადიდება. შევაქოთ იგი იმისათვის, რომ ასეთი მოყვარული შემწყალი და თავდაბალია. ვადიდოთ, რომ ასეთი სრულყოფილი დიდებული ძლიერი და წმინდაა. ასეთმა დიდებულმა ასე დაიმდაბლა თავი და მოვიდა დედამიწაზე უძური ადამიანის ფორმით. ხსნა მოგვიტანა და მორჩილების მაგალითი დაგვიტოვა. დღეს წავიკითხავ ას მე-16 ფსალმს, რომელიც ცლორ მუხ შეიცავს და მაინც ასე ტკბილად ეფერება უფლის სახელს. ადიდეთ უფალი ერნო ყოველნო, ადიდეთ იგი ხახნო ყოველნო, რაგან დიადია ჩვენს მიმართ წყალობა მისი და ჭეშმარიტება უფლისა უკუნისამდე. ადიდეთ უფალი. მადლობთ.